ზუსტად 20 წუთში გამოვაცხე აი ასეთი ფუმფულა და რბილი ხაჭაპური საფუარის გარეშე. 450 გრამ ფქვილს დავუმატე 1 ჩაის კოვზი მარილი, გავუკეთე ხრმული, ჩავასხე 300 გრამი მაწონი, ჩავყარე 1/2 ჩაის კოვზის სოდა მაწონში, გავააქტიურე. კარგად გუშტუკები უნდა გამოუშვას, დავუმატე 1 კვერცხი, 2 სუფრის კოვზი ზეთი, გადაურე ისე კარგად და მოვზილე ცომი, გავყავი 4 გუნდად, შეგიძლიათ 3 გუნდადაც გაყოთ, თქვენი ტაფისო მას გააჩნია, ამასობაში გამხეხე იმერული ჭყინტი ყველი და სათითაოდ გავახვი ყველი ცომში, სასურველია გამოიყენოთ სქელძირიანი ტაფა, საშუალო ცეცხლზე გამოვაცხე, მოუშუშტა თუ არა გული ზემოდან, გადავაბრუნე, თუ მომბურცება ხაჭაპური უკვე მზად არის, გადაუსევით კარაქით და უგემრიელოსობაც მზად არის.